მამაოჩვენო, რომელი ხარც ათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნება შენი, ვითარცაც ათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, ბური ჩვენი არსობისა, მომეთ ჩვენ დღეს, დამომიტევენ ჩვენ, თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, ანუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენი არს, ძალი, სუფევა და დიდება, აწ და მარადის და უკუნითი უკუნიცამდე, მრავალჯამიერ, ამენ. მამაოჩვენო, რომელი ხარც ათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნება შენი, ვითარცაც ათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, ბური ჩვენი არსობისა, მომეთ ჩვენ დღეს, და მომიტევენ ჩვენ, თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ანუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენი არს, ძალი, სუფევა და დიდება, აწ და მარადის და მრავალჯამიერ, ამენ. კიდევ ერთხელ ვთქვათ, მამაოჩვენო, რომელი ხარც ათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნება შენი, ვითარცაც ათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, ბური ჩვენი არსობისა, მომეთ ჩვენ დღეს, და მომიტევენ ჩვენ, თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ანუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენი არს, ძალი, სუფევა და დიდება, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე, ამენ. თორმეტსაცა და ხუთ წუთზე დავიწყებთ 91 ფსალმუნის კითხვას. როგორც ვთქვით, ჩვენ 12 საათზე ვლოცულობთ მამაოჩვენოს და 12 საათზე და 5 წუთზე ვიწყებთ 91 ფსალმუნის კითხვას ჯადოს მოსახსნელად. ეხლა არის 12 საათი და 4 წუთი. 12 საათი და 4 წუთი. ზუსტად 12 საათზე და 5 წუთზე. ვიწყებთ 91 ფსალმუნს ჯადოების მოსახსნელად. ეს არის ძალიან ძლიერი ფსალმუნი და ძლიერი ლოცვა, მეგობრებო. თუ თქვენ ამ დღეებში დაგეწყებათ ბრძოლები, ეს ჩვეულებრივი იქნება, მაგრამ ამას ყველაფერს გაუმკლავდებით, იმიტომ რომ თქვენ დაცვა გეკნებათ. სწორედ 91 ფსალმუნი გამოყრის ყველა იმ ბოროტებას და გამოაჩენს ტერს და ჩვენ გაგვანთავისუფლებს ჯადოსგან. დავიწყოთ. კანონი მეცამეტე, ფსალმუნი 91, გალობაი დავითის სითხის დღისა შაბათისაი. კეთილ არს აღსარებაი უფლისაი და
გალობად სახელსა შენსა მაღალო. მითხრობად ცის კარცხალობა ისენი და ჭეშმარიტება ისენი ღამეთ ღამეთ. ათ ძალითა საფსალმონისაითა და ხმითა ებნისაითა. რამე თუ მახარე მე დაბადებულითა შენითა უფალო და ქნულითა შენ ხელთა შენთაითა ვიხარებდე. ვითარ განდიდნეს საქმენი შენი უფალო, ფრიად ღრმა იქნეს ზრახვანი შენი. კაცმან სულელმან არაცნაას და უგუნურმან არაგულისხმახოს ესემ. აღმოცენებასა ცოდვილთასა ვითარცა თივაი და გამოჩნდეს ყოველნი, რომელი იქნან უშჩულოებასა, რაითა მოისხნენ უგუნითი უგუნისამდე. ხოლო შენ მაღალ ხარ უგუნისამდე უფალო, რამე თუ ესე რამ მტერნი შენი უფალო, რამე თუ ესე რამ მტერნი შენი წარწმინდენ და განიბნიენ ყოველნი, რომელი იქნან უშჩულოებასა. და ამაღლეს ვითარცა მარტორქის არქაი ჩემი და სიბერე ჩემი ზეთითა პოხილითა. და იხილა თვალმან ჩემან მტერთა ჩემთაი და მათთვის რომელნი აღდგომილ არიან ჩემზე და ბოროტებით ესმას ყურცა ჩემსა. მართალი ვითარცა ფინიკი აყონდეს და ვითარცა ნაძვ ლიბანისაი განურავდეს. დანერგულისა სახლსა შინა უფლისასა ეზოთა შინა სახლისა ღვთისა ჩვენისაითა ყვაოდიან. უფრო ისად განურავდეს სიბერესა საპოხისასა და ფუფუნეულ იყვენ თხრობასა. რამე თუ წრფელ არს უფალი ღმერთი ჩვენი და არა არ სიცრუე მის თანა. ამენ. ამით დავასრულეთ ჩვენი ლოცვა. ეს ლოცვა, როგორც უკვე ვთქვი, არის ძალიან ძლიერი, მეგობრებო. ეს ლოცვა უნდა იკითხოს ადამიანმა გამისნულად, როდესაც მას უნდა და სურს ჯადოს მოხსნა. და თუ კი ის ყოველდღიურად წაიკითხავს ამ ლოცვას, მისგან ყოველი ჯადო გავა და ასევე არც ერთი მასზე გაკეთებული ჯადო, არც ცუდი თვალი, არც გათვალვა არ მიეკარება. ვერ მიეკარება, უფრო სწორედ. თუ თქვენ, რა თქმა უნდა, ყოველდღიურად ამ რიტუალს ჩაატარებთ, ეს არის ერთგვარი რიტუალი, სანთლების დანთებით თქვენ შეძლებთ ამ ლოცვის შესმენის ძალის ამაღლებას, რა თქმა უნდა, სანთლები აუცილებელია იმისათვის, რომ ცეცხლი ყოველთვის ატარებს თქვენს ენერგიებს და ეს ენერგიები ძალიან სწრაფად მიდის ღმერთთან, განსაკუთრებით თუ კი თქვენ ლოცულობთ ძველი ქართულით და განსაკუთრებით თუ კი თქვენ ლოცულობთ გულის ყურით. ისე რომ თქვენვე გესმოდეთ რა სიტყვებსაც გამოთქვავთ. ასევე, მეგობრებო, ეს ლოცვა ავნებს მხოლოდ იმას, ვინც აკეთებს ჯადოს. ჯადო შესაძლებელია, რომ დაუტრიალდეს მას, უკან მიუვიდეს და ასე რომ თუ თქვენ ახლობლებზე ან თქვენს სიახლოვეში ადამიანებზე რაიმე ცუდი გაიგეთ, არ შეგეშინდეთ. ყოველ შემთხვევაში ეს თქვენი ბრალი არ იქნება, იმიტომ რომ რომელი ადამიანიც ჩადის ბოროტებას, მას ბოროტება უკან უბრუნდება, მეგობრებო. იცოდეთ, რომ შესაძლებელია თქვენ დაგეწყოთ თავის ტკივილები, შესაძლებელია დაგეწყოთ რაღაც ორგანოს ტკივილები, მაგრამ ეს ჩვეულებრივი საკითხია, იმიტომ რომ რომელი ორგანოც ჩათრეული ყავდა ამ ჯადოს, ის ორგანო განიკურნება ამით. და ასევე თუ კი თქვენზე გათვალვა იყო, თავი აქტივდებათ და ისიც განიკურნება, მეგობრებო. თუ კი თქვენ საახლობლოში, თქვენს ოჯახში დაიწყება უცნაური ამბების გაგება, ისეთი, რომელსაც არ ელოდით და შეიძლება ძალიან სწრაფად და სპონტანურად მოხდეს ისეთი რაღაცეების გამომშხავნება, რომ თქვენ ამას არ ელოდით და უბრალოდ იცოდეთ, რომ ზათიყავით ამისთვის, რომ ისეთი რაღაცეები გაიგოთ, რომ შეიძლება ცოტა დაგშოკოთ, მაგრამ ეს თავი ის არის, რომ ჩვენ ვიცოდეთ ერთი რამ: სჯობს ადრე გაიგო, ვიდრე გვიან. ის, რაც შენ გღრნის შინაგანად, შენს
ასტრალურ და მენტალურ სხეულს, რომელიც აზიანებს, შეიძლება ფიზიკურში ჯერ არ შესულა, შეიძლება არ დაგეწყოთ არც ერთი ორგანოს ტკივილი და არც თავის ტკივილი, მაგრამ თქვენი ფიზიკური სხეული ჯერ არ არის, ესე იგი და ეს კარგია, დაზიანებული არ არის. თუკი თქვენი მენტალური და ასტრალური სხეული დაზიანებულია, სწორედ შესაძლებელია დეპრესიები მოგშორდეთ, შფოთვები, შიშები და ასე შემდეგ, ყველაფერი ეს. ამიტომ კარგი არის, თუ თქვენ, როგორ გითხრათ, თქვენს გარშემო, რომელი ადამიანებიც გყავთ, თქვენ ვინც გიყვართ, თქვათ, ხო? თუ მათაც გაუგზავნით ამ ვიდეოს, რადგან თუ კი თქვენ განიკურნებით, თქვენს გარშემო 10 განიკურნება მართალია, მაგრამ თუ კი თქვენ კიდევ თქვენს გარშემო 10 განიკურნება, მათ გარშემო კიდევ 10 განიკურნება, ხვდებით? და ეს არის ძალიან ჩვეულებრივი გაწმენდის ერთ-ერთი რიტუალი. მე ხომ გითხარით, ეს არის ფსალმუნი, რომელიც ასევე წმინდა წერილებიდან არის, ყველა ფსალმუნის კითხვა არ შეიძლება ესე უაზროთ, უნდა იცოდეთ, რომელ ფსალმუნს რისთვის კითხულობთ, მაშინ შეისმინება და მაშინ აქვს ძალა. თუ კი თქვენ მრავალ ფსალმუნს ერთად წაიკითხავთ, შეიძლება ძალიან დიდი სირთულეები გადაიტანოთ, მაგრამ როგორც ვთქვით, მეგობრებო, ეს არის 91 ფსალმუნი. ეს ფსალმუნი არის ძლიერი ჯადოების მოსახსნელად. ამას ხშირად ვიმეორებ, იმიტომ რომ საქართველოში და მთელი მსოფლიო მოცულიყავს აი ამ ჯადოების ერთგვარ რიტუალებს, ან ძალიან ხშირად აკეთებენ ამ ჯადოებს, ან თუ ეხლა არ აკეთებენ, აკეთებდნენ ერთ დროს საქართველოსთვის ჯადოებს, და საქართველოს თავზე არის შავი ღრუბელი, რომელიც უნდა გაიწმინდოს. და თუ ჩვენ ამ ღრუბელს ჩვენივე სიტყვებით არ განკურნავთ, ჩვენ ვერასდროს ვერ გამოვალთ, ვერ დავეხსნებით ამ შავ ღრუბელს. ამიტომ ყველა ადამიანი, რომელიც წაიკითხავს ამ ფსალმუნს იმისათვის, რომ საქართველოსთვის, საკუთარი თავისთვის, საკუთარი მეგობრებისთვის, საკუთარი ოჯახის წევრებისთვის განკურნოს ეს შავი ღრუბელი, ანუ ეს ჯადო, ჩვენ ვიხილავთ ძალიან მალე გაბრწყინებულ საქართველოს. და ამის გჯეროდეთ და იცოდეთ, ლოცვას დიდი ძალა აქვს. ძალიან მალე თქვენ იხილავთ გაბრწყინებულ საქართველოს. თუ თქვენგანს ერთხელ მაინც წაუკითხავს ეს ლოცვა აი ამ ვიდეოს მერე, აი ნახავთ, რა სწრაფად განიკურნება საქართველოში ყოველი, და როგორც დავით მეფსალმუნი ამბობს, რამე თუ ესე რამ ტერნი შენი უფალო, რამე თუ ყოველნი, რომელი იქნან უშჯულოებასა, და ამაღლდეს ე ვითარცა მარტო რქის არ ქაი ჩემი და სიბერე ჩემი ზეთითა პოხილითა. ანუ ნახეთ, ცოტა ადრე უნდა დამეწყო, აღმოცენებასა ცოდვილთასა ვითარცა თივაი და გამოჩდეს ყოველი, რომელი იქნან უშჯულოებასა, რათა მოისნენ უკუნითი უკუნისამდე. აი ეს სიტყვები არის ძალიან ძლიერი სიტყვები, მეგობრებო. რამე თუ ამით ჩვენ კაცმან სულელმან არცა ცნას და უგუნურმან არა გულისხმაყოს ესე, აღმოცენებასა ცოდვილთასა ვითარცა თივაი და გამოჩნდეს ყოველნი, რომელი იქნან უშჯულოებასა, რაითა მოისნენ უკუნითი უკუნისამდე. ესენი არიან ის მტერნი, რომლებიც ზუსტად ამ ლოცვის შემდეგ დამარცხდებიან, მეგობრებო. ისინი აღიგვებიან მიწისაგან პირისა, და სწორედ ეს არის ჩვენი მიზანიც, ხომ ასია? ეხა გემშვიდობებით, გისურვებთ ბედნიერ ძილს, სიზმრებს, და გაუზიარეთ ეს ვიდეო, რაც შეიძლება ბევრ ადამიანს, იმიტომ რომ ეს ვიდეო, თუ ეს ვიდეო არა, ეს ინფორმაცია მაინც გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს, მეზობლებს, იმიტომ რომ ახლა დარწმუნებული ვარ, ყველა მრევლი, ვინც არის ეკლესიის მრევლი, კითხულობს და იცნობს ამ ფსალმუნს, ხო? ამ ფსალმუნის კითხვას ყველა შეძლებს, მეგობრებო. ყველა თქვენგანი შეძლებს.